ამდულად არ გადავაჭარბე, როცა აღნიშნე და ვთქვი მუსიკალურ, უფრო აი ესე ვთქვათ, როკ, ბლუზ, სოულის, რიტმ ენ ბლუზის ქალღმერთზე უნდა ვისაუბრო მეთქი და ეს მართლაც ასეა. ჯენის ჯოპლინი ეს არის მთელი ეპოქა ზოგადად მუსიკალურ სამყაროში და მე მინდა ვთქვა და აღნიშნო ის ფაქტი, რომ ეს მოხდა ძალიან პატარა პერიოდში, რაც გულისხმობ, რადგან სამწუხაროდ ძალიან ხანმოკლე იყო ამ ქალბატონის სიცოცხლე. ხანგრძლივია. რასაკვირველია, იგი არ გარდაიცვალა, იქიდან გამომდინარე, რომ დღესაც ცოცხლობს და ისევ ისეთი აქტუალურია, როგორც იყო მრავალი წლის წინ. ზოგადად მოკლე ინფორმაცია რომ მოგაწოდოთ, ჩანაწერები, მისი მეგობრების ჩანაწერები, მამის მშობლების ჩანაწერები, წიგნი, არაჩვეულებრივი წიგნია ჯენი ჯოპლინზე გამოსული, რამოდენიმე წლის წინ, როცა დავიხედე, ახლა როცა ვამზადებდი ამ გადაცემას, გადავხედე, დაკომპლექსებული ბავშვი იყო ჯენი ჯოპლინი, ძალიან დაკომპლექსებული იყო თავის ჭარბი წონით, სკოლის პერიოდში და როგორც ამბობენ, ხშირად დაცინოდნენ ხოლმე ამ გოგონას ამის გამო. პლუს კიდე რა სკოლაში იგი გარიყეს, ფაქტობრივად მეგობრები საერთოდ არ ყოლია, როგორც ვამაწეს და ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. მეგობრებო, ეს საუბარია ქალბატონზე, რომლისგანაც მოდიოდა მხოლოდ და მხოლოდ თავისუფლების, არ ვიცი, რაღაც დიდი მუხტი, ერთიანობის დიდი მუხტი და უცებ სკოლაში მეგობრები არ ყავს და საზოგადოება მას რიყავს იქიდან იმის გამო, რომ მას არ უყვარს და არ მოწონს შავკანიანები. რაოდენ საოცარიც არ უნდა იყოს. თუმცა ეთაყვანება შავკანიან მუსიკოსებს. ბლუზის სამყარო უხვად არის და ჯაზის სამყარო ამით. თუმცა შემდეგ უკვე, როგორც მისი მეგობრები ამბობენ, ეს ერთგვარი რაღაცა განელება მოხდაო და უკვე შევიდა ამ ხალხთან ურთიერთობაში და კონტაქტშიო. სანაირად არ შეიძლებოდა მომხდარიყო. აქვე ძალიან საინტერესო ფაქტია, ზოგადად როდესაც იგი უნდა მისულიყო ხვისჩამწერ სტუდიაში, არ გამოცხადდა, მივიდნენ მასთან ნომერში, აკაკუნებდნენ კარზე, არ გაუღო, შემდეგ შეამტრიეს კარი და ნახეს ჯენი ჯოპლინი გარდაცვლილი, მიწეგდო იატაკზე და მას მოდიოდა სკვირიდან სისხლი. შემდეგ უკვე წავიდა ჭობა, მისი ბრალი იყო ეს. ერთი, რაც ყველაზე საინტერესოა, რომ ჯენი ჯოპლინი არასდროს, ანუ ინტრავენულად ნარკოტიკს არ იკეთებდა, არ იკარებდა ნემს. ეს იყო მხოლოდ მარიხუანა, ალკოჰოლი უხვად და რაღაც ტაბლეტები, აბები, რასაც იღებდა ეს ადამიანი. შესაბამისად წავიდა მსჯელობა, რომ რისგან გარდაიცვალა ჯენი ჯოპლინი. ბევრი ამბობს იმას, რომ შევინენ, ოთახი უკვე დალაგებული იყო, დილას გასწორებული ყველაფერი და შესაბამისად ვიღაცა იყო და ყველანაირი ესე ვთქვათ ფაქტები მოსპოო და შეიძლება ჯენი ჯოპლინი მოკლულიც არის, ძალიან ბევრი ფაქტია. არის ის, რომ მან თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე და არის ის, რომ უბრალოდ ალკოჰოლმა და მარიხუანამ გულზე თუნდაც იმოქმედა და გადმოვარდა, იმიტომ რომ მას ეჭირა ხელში დოლარი, რაღაცა იყიდა, რაღაცა დილას ეთქვა, ხურდა ეჭირა ხელში ასე და ამბობენ, როდესაც იჯდა იგი საწოლზე, რომ წამოიწია, ცუდად რო გახდა, წამოიწია და სკვირით იატაკს დაარტყა, ამიტომ მოდიოდა მოკრედ. ძალიან ბევრი სხვადასხვა ინფორმაცია, მაგას არა აქვს მნიშვნელობა. თავად ის არის, რომ ამ ქალბატონის ცხოვრებაში შემოერია ნარკოტიკები, რამაც დაღუპა ეს. მე არ ვიქნები ესე ვთქვათ რაღაც არ გადაჭარბებული, ეს გენია. იმიტომ მინდა გითხრათ, რომ ზოგადად როდესაც ქალი მომღერალი, შემსრულებელი რჩები ასეთ ოქროს ასოებით ისტორიაში და შენ მოგიხსენიებენ ელას და ბილი ჰოლიდეის გვერდზე, ამით უკვე ყველაფერი ნათქვამია. ჯენის ჯოპლინი არის ეპოქა, ჯენის ჯოპლინი არის ხელოვნება, ჯენის ჯოპლინი არის ის რიტმიკა, რასაც ქვია აზროვნების თავისუფლება. თუ კი გესმის ჯენის ჯოპლინის, შენ გესმის რა არის თავისუფლება. სამწუხაროდ ეს სიტყვები დამასწრეს, თორე რო არ ეთქვათ, ჩემამდე მე ვიტყოდი აუცილებლად. ჯენის ჯოპლინი, ბენდი ლაბორატორია, ჩვენი უსაყვარლესი მუსიკალური მეგობარი, მუსიკალურ კომპანიებს შორის ჯენის ჯოპლინი მიფასი და თემა, კომპოზიცია, რომელიც მე ძალიან მიყვარს, Maybe. ხოთ.